თავის გავლენას იბრუნებს ოპერაციათა სივრცეში და ეს არის ჩვენთვის პირდაპირი დარტყმის მაჩვენებელი. ამიტომ ამას უნდა ვაკვირდებოდით ჩვენ, ესე იგი აბსოლუტურად მეთანხმები ბატონია და ეს რამე და დაუმატო ერთადერთი რამ. ბუ გაგძელები თვალსაზრისით რომ ესე იგი საზოგადოებამ უნდა იცოდეს ერთი რამ, რომ აი ეს მიუხედავად იმისა, ასე ვთქვათ, რუსეთის სამხედრო ბაზებს ქმნის რა, ასე ვთქვათ, ანექსია მოაწყო თუ რაღაცა. თუ საქართველოს შემდეგი ასე ვთქვათ ხელისუფლება იქნება პრორუსული, ჩვენ საერთოდ დავიღუპებით. ჩვენ აღმოჩნდება კატასტროფის წინაშე და საქართველო როგორც სახელმწიფო აღარ იარსებებს. ამიტომ დაფიქსით ამაზე ისიც, ის ადამიანები, რომელიც კიდევ ფიქრობს აი საბჭოთა კავშირის აღდგენაზე და რაღაცეზე, თქვენ ცნობიერად არის ბატონი ეგეთი საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, რომ აი ვაში კარგი ცხოვრება იყო. Ну რა იყო კარგი ცხოვრება, იქ რაღაც ბიუჯეტი რაღაც არის, რაღაცა იპარავდა, რაღაცა ხდებოდა და იცით რა როგორ იყო. Ну დაგდეს ის საბჭოთა კავშირის ცხოვრება ვერ დაბრუნდება. ის აღდგაოდა. ტრისას ახლა რუსეთის ცხოვრება მოგესმინება პირადი. ველური რაღაცა ტოტალიტარული კარგი რაღაც უცნაური ფორმა ძარცვა ლეგის, რომელსაც ასე იგი, აქ ქართველების მიმართ კი არ არის ხოლმე ფიქ აგრესია. ყველა ჩამოსულის მიმართ არის, ყაზახი იქნება რაღაცა, ცემენ, კლავენ, ხოცავენ და აღარ არის ის რუსეთი, რომელიც თქვენ გონიათ. ამიტომ ჩვენი ამოცანა, ჩემი ბატონი გიასის, ყველა ცივილიზებული პოლიტიკური ასე ვთქვათ სუბიექტი საქართველოს შემოსას, ასე რომ როგორმე ჩვენ მოიხსნეს იმ არეალში, რომელსაც ცივილიზებული ასე ვთქვათ სამყარო ქვია, ეს არის ევროკავშირი რა თქმა უნდა პირველ რიგში. ახლა ეს არის, ოდეში ფრაკ, ეს ერთი დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი მყავდა კონსულტირად. სექსაქსერი რაღაცა თქვა, კაცო. 11 პუნქტი აქვს რუსეთს დარღვეული SNG-ს მოხლები ყოფილა საქართველოსთან მიმართებაში. სანამ ამ 11-ივე უკან არ დაიდეს, რომელი სულელი პოლიტიკოსი გახდება პრორუსი ჩვენთან, ის პირდაპირ ანტიკართველი იქნება. 11-ივე SNG-ს ზებულები 11-ე, ძიმეპრავდებები ქონია რუსეთს, აი ამ აქტი. მაგრამ თქვენ გიდათვარო საქართველოში პროლოსული პარტიები არ არის რა. ნაკაკურველია როგორ არ იქნებიან და წარმოიდგინეთ. მე არ ამბავია კარგად ეშანა. როგორც ხალხი ვერ ხვდება თორე პრობლემა მაგალითად. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ საერთაშორისო სამართლის ჩარჩოები და ის მუხლები რაც SNG-ში დაარღვია, ის მუხლები რაც საერთაშორისო სამართლის ჩარჩოები. გაეროს რეზოლუციები დაარღვია. ჩვენ ძალიან დიდი ბერკეტი გვაქვს. ამ ბერკეტის თვალსაზრისით ჩვენ უნდა დავაყენოთ. ვაიძულოთ გასავლეთი ევროკავშირის ამერიკაც ყველამ რომ მოისმინოს და გაიზიაროს. ეს არის ეკალი, საქართველოს საკითხი ეკალია. ეს სანამ არ გადააწყვეტინებენ, არ დაგვეხმარება საერთაშორისო საზოგადოებრივი ამ პრობლემის გადაწყვეტაში, აი ეხლა მე ევროპელებს ვთქვი, ევროპელებმა თვალი დახუჭეს, იმიტომ რომ რუსეთთან ურთიერთობა აწყობს და თქვა ერთი სტანდარტია შიგნით ევროპე, შიგნით კანონის უზენაესობა და ასე შემდეგ ადამიანის თავისუფლების უზრუნველყოფა, მაგრამ როდესაც საქართველოს ნაერ ქვეყნებთან არის საქმე, აქ უკვე კომპრომისზე მიდიან და ეგრეთ წოდებული ძალთა ბალანსის თვალსაზრისით უდგებიან ამ საქმეს და ცდილობენ, რომ ერთობა, ერთიანობა არ დაიკარგოს. მათთვის კანონის უზენაესობაზე მნიშვნელოვანია ამ 27 სახელმწიფოს ერთიანობა. ამიტომ ძალიან ძნელია ევროპელებთან ამ თვალსაზრისით ურთიერთობა, მაგრამ ძალიან ადვილია თუკი ჩვენ გავაკეთებთ კანონზე, საერთაშორისო სამართალზე აქცენტირებას და ვეთქვით, რომ შენ თუ დღეს საჯაროდ მოაწერე 1 სექტემბერს დოკუმენტს, აქტი 27-მა სახელმწიფომ და თქვა, რომ სანამ არ აღდგება 8 აგვისტომდე სტატუს კვო, სადაც იყო რუსეთის ჯარი და სადაც იყო ქართული ჯარი და რასაც საქართველო აკონტროლებს და ის არ იქნება დე ფაქტო საქართველოს კონტროლის ქვეშ, მაშინ ჩვენ ურთიერთობას სტრატეგიულ პარტნიორებას რუსეთთან არ განვაახლებთ, მას დაარღვევთ და განაახლებთ. ეს ჩვენ უნდა უთხრათ ევროპელებს, რომ შენ თუ ორმაგ სტანდარტს დააწესებ, არა, შემდეგ მე შენს ნათქვამს ეჭვის ქვეშ დააყენებენ ყველა და ევროპის მთავარი მიმზიდველი ის კი არ არის, ევროპა ძლიერია ეკონომიკურად, ევროპა ძლიერია სამხედრო თვალსაზრისით, არ არის ძლიერი სამხედრო თვალსაზრისით, მაგრამ ევროპა არის მიმზიდველი მოდელი. და ამერიკელებისგან განსხვავებით, როდესაც ევროპელები კანონის უზენაესობაზე და თავისი ნათქვამის შესრულებაზე აქცენტს აკეთებენ, სხვა
ქვეყნები ამას უჯერებენ, მაგრამ საქართველოს პირობებში ეს ასე არ მოხდა და ჩვენ უნდა შევახსენოთ ჩვენს ევროპელ მეგობრებს. არ ჭირდება დაპირისპირება, არამედ ჭირდება საერთაშორისო თამაშის ნორმებში ძალიან აკადემიურად, ძალიან კომპეტენტურად საქართველოს პოზიციის წარმოადგენა. ევროპელებთანაც და ამერიკელებთანაც. იმან არ შეიძლება რომ როგორც თავები, მაგრამ ეს რა, მე რო ვიყო იგივე ხო შეიძლება და საკონსეს მინდოდა ფეთა განაცხადა ბლოგარებს. საკონსეს გუშს ავტორიტეტის დაგარკვის შეეში და ეს ადრესატი. მასთან დაკავშირებით გაშედა ხო ეს გუშმა რომ ბუშზე რომ თქვა სარგოზი რომ ამერიკა და არ ჩახვიდა თბილისში და აქ მოსკოვში. ფასაკდია ხო ეს და ბუშის მარტო ავტორიტეტზე კი არ მეტყობს ბუშს რომ ავტორიტეტი დაკარგულია დიდი ხანი მაგრამ ამ განცხადებით სარკოზენ დაეკარგა ავტორიტეტი. ნუ არ შეიძლება პირდაპირ შენს პარტნიორზე კოლეგაზე ეს ხმა მაღლა განაცხადა. ავტორიტეტი დაკარგულია მაგრამ ამ შემთხვევაში მისმა ნაბიჯმა სარკოზი აღმოჩნდა ძალიან დიდი ავტორიტეტის აი, რა გიძახა, ამ ზონკერებია, რომ ეს საკოზი ბოდიში და ევლიკლებოდა ამინას მედედებს. რატომ ეს ჩვენი ბრალია რაც მოხდა? აი, მე აღარ აღარ საათაშოზე საუბარი. აი, ეს გასულშავს თუ გარბიზა რაღაცა დამოვიდეს ხარი, მაგრამ ეს რა არის? ხოდა შორიდან ჩვენ რაღაც აი უბერი და უცნაური ნაციონალური პოზიცია არ გამოგდგა ინდივიდუალი და ამან გაუადვილა ევროპელებს ხელის ჩაქნა. ეს არის უბედურება. ძალიან კარგი რომ ამას შევეხეთ. გია, აი დამეთქვენეთ რა. თამადა ევროპელებიც ალბათ ჩემი საფელღა მე სულ ფსიქოლოგი ხავ გადაცემში ასწერე. ჰგონი ეს ვიყურებენ ცოტა უცნაურ სახელმწიფო და უცნაურ ისინი არანაირ უცნაურად აგიყურებენ ისინი გიყურებენ თავის ინტერესებიდან გამომდინარე და პოლიტიკაში ეს არის მთავარი თუ არსებობს ინტერესები შენი სახელმწიფოს მიმართ ამ ინტერესს ჭკვიანურად გამოყენება შეიძლება ეს არის მთავარია მაგრამ ეხლა 21 საუკუნეა გია და არა 19 საუკუნე რომელიც ყველა თავის გავლენის სფეროს ინაწილებდა და ინტერესთა შეჯახება იყო 21 საუკუნეში ინტერესებში არის საერთაშორისო წესრიგზე დაფუძნებული სისტემის შექმნა იმიტომ რომ მათ ინტერესია და ქართულმა მხარემ ეს უნდა წამოაყენოს ძალიან ყოჩაღურად მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ამის პოტენცია გია შენ კარგად იცით იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ ამოწურა კეთილი ნება და ევროპელები აი ყველაზე დიდი მოკავშირე ვინ იყო ჩვენი ადამიანთა ხმება შვედები და შვედიაში მოვიდა წავიდა ჩვენი პრეზიდენტის შეთანხმებით რომ დახმარებ შვედიამ შეიცვალა თავისი პოზიცია ჩვენი ყველაზე დიდი ერთადერთი დიდი ქვეყანა ძველი ევროპელებიდან იყო დიდი ბრიტანეთი რომელსაც ესეთი აქტიური ანტირუსული პოზიცია ეკავა და საქართველოს პირდაპირ დამცველი იყო ბრიტანეთს მათ შეიცვალა პოზიცია რასაკვირველი ეს მათ ეგრეთ წოდებულ ახლა თავისი პრაგმატული პოზიციები გამომდინარე, მაგრამ ჩვენ შეუწყეთ ხელი იმაში, რომ შეცვლილიყო ეს პოზიცია. მე ხო ერთ-ერთ გადაცემაში ვთქვი, რომ საქართველოს აი ამ პირობებში დაუწყეს ძალიან დიდი მიკროსკოპის ქვეშ ყურება. და როდესაც ზედაპირულად უყურებდნენ, ეგონათ რომ ეს პატარა დემოკრატიული ქვეყანა, პროდასავლური ახალგაზრდა პრეზიდენტი და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც აღმოჩნდა, რომ ახლოს გაიცნეს ეს თავრობა, აღმოჩნდა რომ მთელი რიგი მათი ნაბიჯები, მისი ღირებულებები, მისი ქმედება მიუღებელია. თვითონ ესტონელებიც, ესტონელებს აღმერთებდა ხო სააკაშვილი, მათი პრემიერ-მინისტრი ჩამოიყვანა და ასე შემდეგ, ესტონელებიც ვეღარისავენ მათ პოზიციას, ჩვენს პოზიციას და ამბობენ რომ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკა არის დამოუკიდებელი და საშიში ესტონეთისათვის. ეს აი ყველაზე პრო ანტი რუსული და პრო ქართული ჟურნალია ეკონომისტი ბრიტანეთის ძალიან ყველაზე ცნობილი და ავტორიტეტული გამომცემლობა ეს იყო ყველაზე პროქართული და ანტირუსული ჟურნალი. ანტირუსულია დღესაც, მაგრამ თვითონაც აღიარებს, რომ აი ეს რაც მე ვთქვი, საქართველოს მთავრობის პოლიტიკა ხელთა განაიარაღა ევროპა და არ შეესწროს უნარი ჩვენი კარგი დახმარება. ამიტომ ეხლა ჩვენს ქვეყანას ისე როგორც არასდროს სჭირდება ახალი ფურცლიდან დაცება. თვითონ მიხეილ სააკაშვილის ინტერესია ის რომ რაღაცა დონით რომ მოახდინოს დისტანცირება მან ხელისუფლებისაგან, რაღაცა ესეთი ბუნებრივად მოხდეს მისი ჩამოშორება, რომ მისცეს ქართულ სახელმწიფოს შანსი ევროპელებთან, ამერიკელებთან. ძალიან კარგი, არ გააკეთეს ხუთი. აი მექანიზმს შეხავაზე ძალიან კარგი შიდა პოლიტიკა დაუბრუნდეთ. ახლა დღეს არის ნათელია რომ აი ეს რასაც ჩვენ იძახით, ეს ახალგაზრდა უნდა გაკეთოს. ახლა დღეს არის ნათელია რომ სააკაშვილი სამსოლე არა. ახედა მხარეს რაღაცა ძალები ჯგუფებიან, მე არის რაღაცა ნაფტამინდან ამოღებულებს გავს ზოგიერთი ორგანიზმები. არის, ნუ გეუბნებით. ისე შეგამეწებას შევა, რომ ამას ახო გადაინახეთ და შევანაცხადეთ. ეხლა ამას უნდა წარსასწორებ, აი ის რასაც ღია, აი დემოკრატიული
რაღაცა რესურსი, თავად საზოგადოების გააქტიურება, საზოგადოება რომ მართო ქვეყანა, ისე არ მოდის. თავადა საერთო ჯგუფები იქნება. ბატონო, ეს ბატონო რაიდობაში. კი, დიდი ბოდიში, თუ შეიძლება. საქმე იმაში გახლავთ, რომ პრობლემა ისიც არის. რატო აი ყოველთვის ხდება ამ ქვეყანაში ეს, რომ მოდის რაღაცა და რაღაცა. მერე ის თავზე იმყოფს ყველაფერს, ასე თქვა, ისე, ასე თქვა, მერე ის იქიდან წარმოიშვება რაღაცა, მე თქვენ ერთად გადაცემაში ვთქვით, რომ ამებას პოლიტიკა, ანუ ამება იყოფა. კი, რა თქმა უნდა. და ის ფუნდამენტალური იდეოლოგიის ქონე